მე ნათია ვარ, ჯანმრთელი, ჯანსაღი, აღდგენილი, განთავისუფლებული, მარადიული სული. Я здесь и сейчас. ვაცხადებ, რომ ვარ მარადიული, ჯანმრთელი, ჯანსაღი, ხელშეუხებელი სული, ვარ безопасностьობებში. Все деструкციები ამნულა ეცა, все ჩორნიე დირები და ვარონკები და ავისულები და ლავუშკები ამნულა ეცა, პორტალები, закрывается золотые фильтрები, зло никак не достигает, ძლიერი ხიე პლახიები только отключается და ხდება ყველაფერი სასიკეთოდ, во благо ჩემთვის, во благо ჩემ ბიოპოლისათვის, во благо სხვებისთვის და во благо вселенной всевышნიისათვის, во благо ბეზვრედა. ეხლა რა მინდა ველაპარაკო მე ჩემ თავს. დავუშვათ ეს რადავოი, ანუ წინაპრების რა. წინაპრების რადავოი პრინიატიები რა, როგორ ხდება, რადავოი პრინიატიები როგორ ხდება. მე ცოტა რა ქვია კარგად ვერ შევისწავლე ეს თემა, რა ვიცი ეხლა ცოტა, იცი რა არის ადამიანს რადავოი პრინიატიებზე რო გადადის, არა წინაპრების მიღებაზე რო გადადის საქმე, ხო, ადამიანს ცოტა არ იყოს ბუმერანგები, ატკატები და 1000 რაღაცა რაზრუშინიები ეწყება ადამიანს. ეხლა მე ჩემს პრობლემებზე და ჩემს კარმებზე ვაგო პასუხი თუ რადავოი პრობლემებზე და რადავოი კარმებზე, ხო? რომ არის, რომ რადავოი, ეხლა რადავოი დრევის აღდგენა ყველას შეუძლია ის რადავოი დრევა კი არა, ჩემ ბიოსისტემა მეკუთვნის მე. ჩემ ბიოსისტემაშია ის რადავოი დრევა და ჩემ ბიოსისტემით, ჩემი ენერგიებით ზალივავ ჩემ რადავოი დრევაზე. ასე ვთქვათ, ჩემს жизნენნი ცვეტოკზე ბელიე პატოკებს და აღვადგენ ჩემს რადავოი დრევას ჩემთვის სასიკეთოდ, ჩემთვის სასარგებლოდ, ბეზრე და ჩემთვის. მერე როგორ ხდება ეხლა ეს რადავოი დედის მხარისა და მამის მხარის მიღება? დედის მხარესაც პატივს ავცემ, მამის მხარესაც პატივს ავცემ, მაგრამ თავიანთი დოგოვორების, მოგოვორების, პრივასკების, პრისოსკებისა, პერეკლადკებისა და პადმენების გარეშე. ანუ რა ხდება აქ, რომ კი ბატონო, უფალო მომიტევე, უფალო მიუტევე ჩემ როდს, დედასაც, მამასაც, ჩემ სისხლის ნათესავებსაც მიუტევე, მაგრამ მე რა ქვია, არა ვარ ვალდებული მათზე, მათ დანაშაულზე, მათ კარმებზე ვაგო პასუხი. без პერეკლადკები და без ვალდებულებები. მერე ეხლა რა ქვია, აი დავუშვათ ეხლა მინდა რომ ჩემი დედის მხარე, ასე ვთქვათ, მივიღო, ხო, ვიტყვი რომ ვსელენი, ვსელივიშნი დამეხმარე, მე დაეხმარე ჩემ სულს, დაეხმარე ჩემს სულის ჩისტოტებს, დაეხმარე ჩემს როდს, დედის მხარეს, მამის მხარეც, მოგვაშორე ცეპები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, დაგავორები, მოგოვორები. ასე ვთქვათ, გაგვანთავისუფლე რაბსკი აშენიკებისაგან, რაბსკი პატკლადკების, პერეკლადკების, ჩორნიე სილების, ჩორნიე ძალების, ჩორნიე მაგებისაგან გაგვანთავისუფლე უფალო. ღმერთო, ვიშიე სვეტრიესილებო, მარა ბეზვრედა ჩემთვის, ტოლკა ვაბლაგა ჩემთვის სასარგებლოდ, bez ბუმერანგები, bez კარმები, bez პადმენები, bez მე არა ვარ ვალდებული, bez პერეკლადკები მე არა ვარ ვალდებული რადავოი დანაშაულებებისა თუ რადავოი დაგავორებისა თუ იგივე პატომკური დაგავორების გამო მე ვიტანჯო. არა ვარ, არავინ არ არის ვალდებული, ყველამ თავის თავზე უნდა აგოს პასუხი. მით უმეტეს არავინ არ ვიცით იმ, რა ქვია, წინაპრების რა სული ქონდათ, რას წამდათ და რაზე ფიცილობდნენ და იმათ ჩვენ ვეღარ გამოვასწორებთ. ისინი უკვე გაფრინდნენ, всё, ფაფულ წავიდნენ თავიანთ სვეტლიე გზებზე და ვუსურვებ ყველას წარმატებას და ვუსურვებთ ყველას რაზვიწიებს, მაგრამ მე არა ვარ, არავინ არ არის პასუხისმგებელი და არც მე არა ვარ პასუხისმგებელი, რომ ვიტანჯო იქ, რა ქვია, დაუშვათ ჩემმა სისხლის ნათესავმა, იგივე ძმამ, ან იგივე ვიღაცამ იქ რაღაცა შეცდომა ჩაიდინა და ამ კარმის გამო მე კი ვთხოვ ღმერთს, რომ ღმერთო გვაპატიე, გამომასწორე, მომაშორე ეს დაგავორები, მოაშორე ეს დნკ-ში ჩადებული, მომაშორე ეს დნკ-ში ჩადებული დესტრუქციული შიფრები, მიფრები, მწვალებლური პროგრამები, ძალადობები, ეს, რა ქვია, ბლოკები დნკ-ში ჩადებული, რაღაცა წყევლები, ავიგლაზები, ავი რაღაცეები, მომაშორე ჩემთვის ვაბლაგა, ჩემი როდისათვის ვაბლაგა და ჩვენ შორის მორჩეს ეს, რა ქვია,. რა ქვია ეს, რა ქვია, კატათაგომანას თამაშები, ჩვენ შორის დამთავრდეს წყენა და ზაპრეშაევ სეხ ჩემ სულზე, ჩემს ენერგიებზე, კაქტავლია ძლოლიხა პლოხავლიაც, მე არავისით სათამაშო არა ვარ, ჩემი სული არავისი სათამაშო არ არის. და ყველამ თავის თავზე აგოს პასუხი. თუ ეხლა დაუშვათ ჩემს სისხლის ნათესავს, დაუშვათ იგივე ძმას, არ უნდა გამოსწორება. არ უნდა ჭეშმარიტების შეცნობა და არის ბოტივით, კაკადუსავით დადის, რასაც ჩასძახებენ, იმას იმეორებს, ხო და არის ბესების შნირი, ხო მე არა ვარ ვალდებული იმის სულის გამო მე ვიბრძოლო, მე ვიტანჯო და იმის დაგავრებზე მე ვაგო პასუხი. არავის ვალდება არც წინაპრების, არც პატომკების, ანუ პატომსტვების ვალდებული არა ვარ. მით უმეტეს არ ვიცი მე ის პატომსტვები რა სულის პატრონები არიან, არ ვიცი. აი ეგ კი არა, ჩემი ძმა რა სულის პატრონია, არ ვიცი, არ ვერევი მე იმის ბიოპოლში, იმიტომ რომ არა მაქვს უფლება, რომ ჩავერიო. უბრალოდ დისტანციურად მე ვთხოვ, დისტანციურად ხდება ეს ყველაფერი, რომ დისტანციურად ბეზვრე და ჩემთვის ღმერთო, ვიში ეს სვეტრი ეს სილებო, ვიში ეს სვეტრი ეს ძალებო, მომაშორეთ ეს, რა ქვია, იგივე ჩემი ძმის პრაკლატია ზაკლატიები, რომ ჩემზე არ პერვიო ჩერე ჩემთვის ვაბლაგა. და მერე კიდე იმისთვის ვაბლაგა, სხვებისთვის ვაბლაგა, ჩვენთვის ვაბლაგა, ყველასთვის ვაბლაგა. ეხლა მომაშორეთ ის, რა ქვია, წარსული ნეგატივები, მამაპაპური ნეგატივები, რადავოი ნეგატივები, ჩემთვის ვიბლაგა, ჩემთვის პერვიო ჩერე, ჩემთვის ვაბლაგა, დაიწვას, დაიშალოს დისტრუქციული კონსტრუქციები, დაიწვას, დაიშალოს დისტრუქციული რაბსკია შეინიკები, დაგავორები, მოგვავორები, მომშორდეს პერვიო ჩერედ ჩემთვის ვაბლაგა. მერე ჩემი როდისათვის ვაბლაგა, მერე ჩემი პატომსტვებისათვის, აი ბიოსისტემის რაღაცა პატომსტვებისათვის ვაბლაგა. არის ადამიანი, აქვს კოსმო რა და როდი, კოსმო როდი რა, კოსმო როდი რა არის, ანუ ღმერთმა ხო შექმნა სულები, გაჩნდნენ ეს სულები, სულებმა შექმნეს სულები, ანუ მე ვარ ვიში ია, ხო, ვიშიას ჩისტოტა, ხო, მე ვარ ვიშიას ჩისტოტა, ჩემი ვიშია კიდე რა ქვია, ღმერთის ჩისტოტა. ვიშიე კოსმოსილების ჩისტოტა, ხო? არის ეს მეორე ვიშიე სვეტლიე როდის ჩისტოტა. ვიშიე სვეტლიე კოსმოროდის ჩისტოტა, ანუ წმინდა სულის ჩისტოტები ხო ვართ ჩვენ, ანუ ეს წმინდა სული კიდე ის ღმერთის დვარეცის ჩისტოტა ხოა? ანუ ეს არის ჩვენ ვართ დვარეცის ჩისტოტები. და ეს, რა ქვია, დვარეცი, ანუ ჩვენი როდი გამოდის. დვარეცი არის პერვიოჩერეთ ჩვენი როდი. აქ ჩამოდიან ეს პატარ-პატარა ჩისტოტები ბიოსისტემებში, პატარ-პატარა ბიოსისტემებში, რომ გაიარონ, რა ქვია, ვაპლაშენიები, რომ გაიარონ უროკები, რომ ისწავლონ რაღაცა და მთავარი ჩისტოტები, წმინდა სული, ჩვენი წმინდა სული, ჩვენი წმინდა ია და წმინდა სულის, წმინდა იას მთავარი დვარეცები, ჩისტოტები არიან კოსმოსში, მაღლა ზეცაში, რასაც ვეძახით ჩვენ, იერარქიულად მე-18, მე-20, 25, მე-100 საფეხურებზე, მე რა ვიცი ეხლა. ხო და მასე წავალ ძალიან შორს, მასე რო ვილაპარაკო. ეხლა რა მინდა მე ჩემ თავს ავხსნა, რომ ეს, რა ქვია, იგივე, რა ქვია, ადამიანმა უნდა ითხოვოს ვსელენი მსევიშნი დაეხმარე ჩემ სულს, ჩემ სულის ჩისტოტებს, ჩემ ვიში იას, ჩემს დვარეცებს, რომ მოგშორდეს კარმები, დაგავორები, მოგვავორები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, ანტენები, დატჩიკები, რომ მოგშორდეს, რა ქვია, რაბსკი აშენიკები და რომ ვიყოთ თავისუფლები. ანუ დაეხმარე ჩემ ზიმნოი როდსაც, სისხლით ნათესაულ როდსაც, პატომკებსაც და ჩემს სვეტლიე საზვეზდია, საზვეზდია არა, საზვეზდიებს, ნუ საზვეზდიურ როდსაც, ან კიდე წმინდა სულის ვიშიე ია როდსაც დაეხმარე ღმერთო უფალო ვიშიე სვეტლიე სილებო, რომ მოგშორდეს ყველა სახის დისტრუქციები, ნეგატივები, ყველა სახის დისტრუქციული კონსტრუქციები, დისტრუქციული აბეზატელსტვოები, ვალდებულებები, რომ გამოვიდეთ რაბსკი აშენიკებისაგან, რომ გამოვიდეთ კატათაგომანის თამაშებისაგან და მოგვეცით ძალა, რომ გავთავისუფლდეთ და ვიყოთ თავისუფლები, თუ სურვილი აქვს ადამიანს. ხო? თუ სურვილი აქვს სულს, განთავისუფლდება და უნდა განთავისუფლდეს, მაგრამ მე ხო არ ვიცი ეხლა ამ ზიმნოი. ზიმნოი როდს, რასაც ეძახიან, ამ როდში რამდენი სული ჩამოვიდა, ვაპლაშენიებს, ვინები გადიან, რეები გადიან, აქვს სურვილი, არა აქვს სურვილი, თუ რა ქვია, რისი სწამთ, რისი არა სწამთ, რისი სჯერათ, რისი არა სჯერათ, მე ხო არ ვიცი, მაგრამ მე ჩემსას მაინცა ვცდილობ, რომ იქნება გამოფხიზლდნენ და გამოიღვიძონ. მაგრამ მე იმათ ზიმნოი როდის ზიმნოი სისხლით ნათესავების, ზიმნოი პატომკების, მით უმეტეს პატომკებში ეხლა არ ვიცი რა სულები არიან, არა მაქვს უფლება შევეხო იმათ და ისინი ვსინჯო ეხლა, იმიტომ რომ მე მაგალითად ვერ ჩავერევი ვერავის ბიოპოლში, ეს არის არ შეიძლება. არ შეიძლება თუ ადამიანს თვითონ არ უნდა რაღაცა გამოფხიზლება, მე ვერავის ვერ შევეხები ზედმეტად. იმიტომ რომ არ მინდა მე ატკატები ბუმერანგები და დამნაშაულად გამომიყვანონ, რომ შენ აი დამნაშავე ხარ, იმიტომ რომ იმას არ უნდოდა გაღვიძება და რატო გააღვიძე? იმას არ უნდოდა გამოფხიზლება და რატო გამოაფხიზლე? იმას არ უნდოდა გამოსწორება და რატო გამოასწორე, ხო? აი და გამოვდივარ ისევ კაის მაგივრად დამნაშავე. ეხლა რა მინდოდა მეთქვა, მეორე ეხლა დედის მხარისა და მამის მხარის მიღებაო და რაღაცა. კი ბატონო, დედასაც პატივს ავცემ, მამასაც პატივს ავცემ დისტანციურად. არც დედაჩემის პრობლემები აღარ არის ჩემი პრობლემები, არც მამაჩემის პრობლემები არ არის ჩემი პრობლემები, მაგრამ მე ჩემისთვის დისტანციურად ვთხოვ უფალს, რომ ღმერთო, საზრდაწელ, გამანთავისუფლე მაგალითად, გაგვანთავისუფლე მაგალითად კარმებისაგან, ბლოკების, ჩეპების, მიპების, იმპლანტებისაგან, რაც კი აშენიკებისაგან, первый очередь ჩემთვის ვა ბლაგა, ანუ первый очередь მე არ შემეხოს ეს დედაჩემის პრობლემები და მამაჩემის პრობლემები. კი, თავისუფლდება, მე მინდა გავთავისუფლდე ამ დაგავორების, მოგავორების, ჩიპების, მიპების, იმპლანტებისაგან და რადავოი დაგავორებისა და რადავოი პრაკლატია ზაკლაწიებისაგან და ვაცხადებ, რომ ღმერთო მოგვაშორე, მომაშორე ეს რადავოი, რაფს კი აშენიკები, მომაშორე ეს რადავოი დაგავორები, მომაშორე ეს რადავოი დისტრუქციული პროგრამები, ჩუჟიე პრობლემები, ჩუჟიე პადკლადკები, ჩუჟიე პერეკლადკები, იგივე ან დედისაგან, ან მამისაგან, ან დნკ-დან, ან დნკ-ური გენებიდან, ხო, დნკ-ური მატრიცებიდან მოშორდეს ჩემს ბიომატრიცას ეს რადავოი დისტრუქციული ინფორმაციები. ვთხოვ ღმერთს. ეხლა მერე კიდე რა მინდა ვთქვა, მე მაგალითად ესე მჯერა, რომ როდმა უნდა მიმიღოს მე თვითონ, იმ დედაჩემაც უნდა მიმიღოს ისეთი, როგორიც ვარ, იმ მამაჩემაც უნდა მიმიღოს ისეთი, როგორიც ვარ. და უნდა, რა ქვია, მე რო ვეუბნები, რომ აი მე ვიღებო მარჯვენა მხარე არის ვითომ მამის, ვითომ მარცხენა მხარე არის დედის და ვითომ ვიძახით, რომ რეგრესოლოგები ესე იძახიან, რომ იღებ მარჯვენა მხარეს მამას ისეც, როგორიც არის. მე ისეც არ ვიღებ, როგორიც არის. არ მინდა დისტრუქციული რაღაცეები მივიღო. არც მარცხენა მხარეს, დედის მხარეს არ ვიღებ ისეც, როგორიც არის, არ მინდა დისტრუქციები მივიღო. კი ბატონო, პატივს ავცემ მამის მხარესაც, დედის მხარესაც, მაგრამ დისტანციურად, თავიანთ პოზიციებში, თავიანთ ოპოზიციებში, თავიანთ გაგებაში, თავიანთ პონტებში პატივს ავცემ და ვეუბნები ამათ, რომ მადლობათ დედის მხარეო, მამის მხარეო, ასე რომ ვთქვათ, რომ გააჩინეთ ეს ბიოსისტემა, მაგრამ რა ქვია, რა ქვია, რა ქვია, დისტანციურად კი არა და არა ვარ მე იმათი არაფერი ვალდებული. გამაჩინე მადლობა, ვსიო, ხო გავიზარდე ეხლა როგორღაც გავიზარდე, ჩხუბში გავიზარდე, თუ სიყვარულში გავიზარდე, თუ ზიზღში გავიზარდე, თუ კატატა-გობანას ტაბაში გავიზარდე, თუ ცემატყეპაში გავიზარდე, თუ ბედნიერებაში გავიზარდე, თუ უბედურებაში გავიზარდე, ხო გავიზარდე როგორღაც. ხო მოვედი იმ დასკვნამდე, რომ უნდა განვითარდე, უნდა მოხდეს ჩემი სულის ევოლუცია, რომ უნდა განვითარდე გონებრივად, სულიერად, ხო? ხო გამოვედი იმ ცრუ რწმენებისაგან, იმ ცრუ ეგრეგორებისაგან, ხო? აი ეხლა მე კი ვეუბნები ჩემს, ასე ვთქვათ, დედის მხარეს, როდსაც, მამის მხარეს, როდსაც, მადლობათ ყველაფრისათვის, მაგრამ დისტანციურად მადლობათ. კი ბატონო,. რა ქვია, რას არ გაეცა, დაგავორები, მოგვევორები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, ანტენები, დატჩიკები, პერედატჩიკები, ვიშე სვეტლიე სილების სახელითა და ძალებით. პერვი ოჩერეტ ჩემთვის ვაბლაგა, რომ მე ჩემ ბიოსისტემას მოშორდეს ზედმეტი პრივასკები და პრისოსკები. პერვი ოჩერეტ ჩემთვის ვაბლაგა. მერე თქვენთვის ვაბლაგა, თუ გინდათ, თუ გაქვთ სურვილი, თუ უნდათ. ისინიც ადვილად უცბად გადატრანსფორმირავდებიან და დაიწובה ეს ყველაფერი, როგორც ჩემ ბიოსისტემაში დაიწვა ეს, რა ქვია, დისტრუქციული ცეპები, ჩიპები, პები, იმპლანტები, ისევე იმათ ბიომატრიცებში დაიწובה ეს ყველაფერი, თუ უნდათ, ეს ხდება ტელეპათიურად. ასტრალურად, ტელეპათიურად. და თუ ეხლა არ უნდათ, მე იმათ ვერაფერს ვერ უშველი და არა ვარ ვალდებული, წარამარა მამაჩემის კარმებზე ვაგო პასუხი, წარამარა დედაჩემის კარმებზე ვაგო პასუხი და წარამარა ჩემ სულს მოადგნენ იმათი შნირი ბესები და ეს ისა რომ ვითომ რაღაცა რა ქვია, ენერგიები საქურდავად. არა ზაპრეშაი ჩემ სულზე. ზლოლიხა პლოხავლია ყველა სახის დოგოვორები, მოგოვორები, რადავი, დოგოვორები, პრივასკები, პრისოსკები, დედის მხარეა, მამის მხარეა თუ ზიმუნოი წინაპრები ყველა სახის დოგოვორები თუ რა ქვია, საზვოზდიების დოგოვორები აბნულა ეცა პერვი ოჩერეტ ჩემი სულისათვის ვაბლაგა, რომ მე გავთავისუფლდე მათი დაგოვორები, მოგოვორებისა და მათი პოზიცია ოპოზიციონერი, მათი დისტრუქციული პროგრამებისაგან. პერვი ოჩერეტ მე უნდა გავთავისუფლდე ჩემი ბიოსისტემა, ბიომატრიცა უნდა გავათავისუფლო და მერე უნდა გავათავისუფლო ჩემი სული და თუ უნდა თვითონაც განთავისუფლდნენ. მერე ეხლა ვალდებულები არიან ჩემმა როდმა ვალდებულები არიან ისეთი მიმიღონ, როგორიც მე ვარ. აი მეორე მხარე, რასაც რეგრესოლოგები არავის არ ასწავლიან. ასწავლიან მარტო იმას, რომ შენ უნდა მიიღო დედაცა და მამაცაო, დედაცა და მამაც რა უნდა მივიღო, დედასა და მამას თავისი სულები ყავთ, თავისი ბიოსისტემები ყავთ. იმათმა მიიღეს იმათი დედები და მამები? იმათმა იმის დედებმა და მამებმა მიიღეს იმათი დედები და მამები? ეს რა კატა თამაში არის? მე არავისი მიღების ვალდებულები არა ვართ. ვიღებ დისტანციურად. ვსო, არავის არ ვაზიანებ, ნურავი ნუ დამაზიანებს. არავის ზარალს არ ვაყენებ, ნურავი ნუ დამაზარელებს. ყველა ვალდებული ამინაზღაუროს მოყენებული ზიანი, მოყენებული ზარალი და მომშორდნენ თავიანთი დისტრუქციული პროგრამებიანად, დისტრუქციული პრაკლატია ზაკლატიებიანად, დისტრუქციული ცრურწმენები ცრუმწამსებიანად და დისტრუქციული დოგოვორებიანად ვალდებულები არიან მომშორდნენ დედის როდიც, მამის როდიცა და სიცხლით ნათესავებით და ძმაც. იგივე ძმაც. მე ძმის იმაზე პასუხს არ ვაგებ და არც იგივე რა ქვია რას ეძახიან იმას? პატომკის საქციელზე, მე რა ვიცი პატომკა რას გააკეთებს, რა იქნება, ვინ იქნება, პატომკის საქციელებზე მე პასუხს არ ვაგებ. და ვუკრძალავ პატომკებს ჩემზე რაღაცა ნეგატივობას, დისტრუქციობას, გადმობრალებებს, ვუკრძალავ ყველას. ეხლა, მაგრამ მე ჩემი მხრივ დავუშვათ თუ დავწყევლე პატომკა, ან თუ რა ქვია, პატომკაზე გავაკეთე რაღაცა პრივაროტები, აბაროტები, პერეკლატკები, პადმენები, დავუშვათ თუ პატომკაზე გაკეთებულია რამე ბლოკები, მე იმას ვთხოვ ღმერთს, რომ ღმერთო მოხსენი ეს ბლოკები და რაფს კი აშენიკები და მერე უკვე ჩემთვის ვაბლაგა პერვი ოჩერეტ, თუ მე რამე შევცოდე მათთან, ან დავუშვათ თუ ჩემით რამე მოხდა მათ გამო, ეს მოხსენი უფალო, მე ვხსნი ამას. მე ჩემ პონტში ვხსნი ამას ყველაფერს, მე სხვებზე პასუხისმგებელი არა ვარ, სხვის კარმებზე პასუხისმგებელი არა ვარ. მერე ვალდებულია როდი და ის პატომკაც ისეთი მიმიღოს, როგორიც ვარ. აი მე ნათია ბიოსისტემა, ხო, ჩემი სული არის კოსმოსული, ხო, წმინდა სული, ვიშიას ჩისტოტა, ხო, წმინდა სული ვიშიას ჩისტოტა ვარ მე ნათია. ვალდებულები არიან დედის მხარეც, მამის მხარეც მიმიღოს ისეთი, როგორიც ვარ. ვალდებულები არიან მომიტეონ შემიწყალონ, როგორც მე ვპატიობ იმათ, ისევე ვალდებულები არიან ისინი მომიტეონ შემიწყალონ. მაპატიონ შეცდომები თუ მე იმათ რამე დაუშავე, თუ იმათმა დამიშავეს რამე, მეც ვპატიობ. და ვალდებულები არიან მომაშორონ თავიანთი კარმები, პრივატკები, პრისოსკები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, ვალდებულები არიან მომაშორონ თავიანთი დოგოვორები, ვალდებულები არიან დაწვან თავიანთი დოგოვორები, ვალდებულები არიან გამანთავისუფლონ რაბსკია შენიკებისაგან, გაანთავისუფლონ თავიანთი თავი რაბსკია შენიკებისაგან და გამანთავისუფლონ მე რაბსკია შენიკებისაგან. ვალდებულები არიან არ დამაზიანონ, ამინაზღაურონ მოყელებული ზიანი, ზარალი, ამინაზღაურონ ჩემი დაკარგული დრო, ენერგიები, ამინაზღაურონ ჩემი რესურსები, ვალდებულები არიან მიმიღონ, მაპატიონ ისეთი მე როგორიც ვარ. როდი ვალდებულია მიმიღოს მაპატიოს ისეთი როგორიც ვარ. მე როდის ვალდებული არა ვარ, მე გამოსული ვარ როდის კარმებისა და პერეკლატკებისა და კატათა გობანას თამაშებისაგან, დამთავრებულია ეს უკვე. სტოპი აქვს ამას უკვე ყველგან დასმული დაგავორები, მოგოვორები, საგან ვარ განთავისუფლებული პერვი ოჩერეთ ჩემთვის ვაბლაგა. და როდი ვალდებულია გაანულოს, გააბათილოს ყველა სახის დაგავორები, რაც გინა დედის მხარე, გინა მამის მხარე, რაც ჩემზე იყო პერეკლატკები გაკეთებული, ჩემს სახელზე ან ჩემს მიმართ ან, რა ქვია, რა პაკალენიის მიმართ ან რაღაცა ვალდებულია, ანუ ქალური ენერგიების მიმართ ან რაღაცა ეგეთი რაღაცეების, ვითომ ქალიო იმ როდშიო ვალდებული არისო გადაატრანსფორმირავოსო ეს ენერგია. არა ვიცი, მე ჩემი ენერგიები უნდა გადავატრანსფორმირავო, ვიღაცა წასული გაფრენილი, რა ქვია, ბოტების ენერგიების გადატრანსფორმირავების ვალდებული არა ვარ. ის უკვე ფანტომებიც აღარ არიან იქ დარჩენილი. რისი ენერგიები უნდა გადავატრანსფორმირავო მე? დედაჩემს თუ უნდა თავისი ენერგიები ცოცხალია თვითონ გადაატრანსფორმირავოს. მამაჩემს თუ უნდა თავისი ენერგიები ცოცხალია თვითონ გადაატრანსფორმირავოს. ჩემ ძმას თუ უნდა თავისი ენერგიები თვითონ ყველამ თავისი ენერგიები თვითონ მოიხმაროს გადასატრანსფორმირავებლად. მე არავისი სათამაშო არა ვარ, ჩემი სული არავის სათამაშო არ არის და რა ქვია, თუ ვერ მიმიღეს ისეთი მე როგორიც ვარ, მე არა ვარ ვალდებული ვიღაცას ველოლიავო. და არანაირი რადავოი პრაკლატია ზაკლატიების, ესე იგი ის ხდება რა, ესე იგი მიიღეო როდიო, ესე იგი რადავოი პრაკლატია ზაკლატიები რა. რა უნდა მივიღო როდისაგან? მე როდისაგან ვიღებ მხოლოდ სიკეთე, სიხარული, ჯანმრთელობა, ბედნიერება, ყველა სახის დისტრუქტივები, ნეგატივები, უბედურებები, ავადობები, ომები, შარები, შურები, გრეები, გრაგულები, ეგრეგერები, ცრურწმენები, ცრუმწამსები, უბედურება, ავადობა, ეს ყველაფერი აბნულა ეცა დაგავორები, აბნულა ეცა დაგავორებს ნეპრინიმაიუ აბნულაიუ, როდი ვალდებულია გაანულოს, გააბათილოს თავისი დაგავორები, ვიშე სვეტლიე სახელითა და ძალებით. ვიშე სვეტლიე სილების სახელითა და ძალებით, ვიშე სვეტლიე აგელების, არხანგელების, ვიშე სვეტლიე დვარეცების სახელითა და ძალებით. ვალდებულები არიან მოაშორონ ჩემ სულს რაბსკი აშენიკები, ვალდებულები არიან მიმიღონ ისეთი როგორიც ვარ, ვალდებულები არიან გამანთავისუფლონ თავიანთი პრობლემებისაგან, ვამპირებისაგან, ქურდებისაგან, კრადნიკებისაგან, თავიანთი ბესებისაგან ვალდებულები არიან გამანთავისუფლონ. და ვალდებულები არიან არ შემაწუხონ, არ შემაღონონ და ვალდებულები არიან მოშორდნენ იგივე ჩემს ბიოსისტემას, ბიოსისტემის დრევას, ჟიზნინი დრევას, ჟიზნინი ცვეტოკ ჟიზნს ვალდებულები არიან მოშორდნენ ნეპრინიმავი მე ტოქსიკურებს, ლიხიებს, პლახიებს, არტისტ, აფერისტებს, ნეპრინიმაյუ. ვალდებულები არიან განულდნენ, გაბათილდნენ თავიანთი დოგოვორი, მოგოვორი, ჩიპები, მიპები, იმპლანტებიანად და გასრიალდნენ ჩემი ბიოვერი ბიოპოლიდან შორს. ვალდებულები არიან გაანთავისუფლონ ჩემი სული სულის ჩისტოტები. ვალდებულები არიან გაანთავისუფლონ ჩემი საზნანია ცრურწმენების, ცრუმწამსების ბლოკებისაგან. ბლატაობებისაგან, მონამორჩილობებისაგან, ქურდობებისაგან, კრადნიკობებისაგან. ვავალე დეჯა ჩემსაც, ვავალებ მამაჩემსაც, ვავალებ ზიმნოი როდსაც, ვავალებ იმ ჩემ სისხლით ნათესავებსაც, ჩემ ძმასაც,. რომ მომაშორონ თავიანთი ნეგატივები, დისტრუქტივები, რომ გაანულონ თავიანთი დისტრუქციები, ნეგატივები, რომ გაანთავისუფლონ ჩემი სულის ჩისტოტები, ჩემი ენერგიები, რომ დამანებონ თავი, არ მომაყენონ ზიანი და ვერ მომაყენებენ ზიანს, ავტომატически будут сжигаться. და რომ დამიბრუნონ, ვალდებულები არიან დამიბრუნონ ჩემი ენერგიები, ჩემი კრისტალები, ჩემი სვაბოდა, ჩემი ჯანმრთელობა, ჩემი სიხარულები. 100% აღდგენილი ჯანმრთელი ჯანსაღი სახით, ჩემი ენერგიები ვალდებულები არიან, ჩემი ჩისტოტები დამიბრუნონ, ჩემი ენერგიები დამიბრუნონ 100% ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი სახით. ვალდებულები არიან მომაშორონ თავიანთი ცეპები, ჩიპები, მიპები, იმპლანტები, მაგები, პერეკლადკები, პრივაზკები, პრისოსკები. კოსმოსამართლის სახელითა და ძალებით, სვაბოდა ვოლა დუშის სახელითა და ძალებით, ხელშეუხებლობის სახელითა და ძალებით. და ვუკრძალავ ყველას, ვუკრძალავ ჩემ როდს, ჩემზე დისტრუქციობას, ზეწოლას, ჩემზე ასტვენიკობის გადმობრალებას. მათი ჩადენილი ცოდვები ჩემი ცოდვები და ჩემი კარმები არ არის. კი ბატონო, მე ვთხოვ ღმერთს, რომ უფალო ვიშიე სვეტლიე სილებო მოგვიტევეთ, შეგვიწყალეთ, თუ კი რამე დაუშავებია დედაჩემს, მამაჩემს, მაგრამ ამავე დროს ვუბრძანებ ჩემ როდს მომიტეონ, მიუტეონ, შემიწყალონ, მომშორდნენ, მოშორდნენ. ყველას მეც первую очередь ჩემთვის ვა ბლაგა, თუ კი რამე დაუშავებიათ ან ჩემთვის, ან სხვებისთვის. და მიხედონ თავიანთ საქმეს, მიხედონ თავიანთ ევოლუციას. და მომაშორონ თავიანთი დისტრუქციული პროგრამები. თუ როდის ვალდებული მე არა ვარ, როდი ვალდებულია დამემორჩილოს, დაემორჩილოს ჩემი სულის სვაბოდრი ვოლა დუშის ნებას. როდი ვალდებულია მომაშოროს, გაწმინდოს ჩემი, ასე ვთქვათ, ბიორობოტიდან, ბიომატრიციდან მომაშოროს დისტრუქციული პროგრამები, გაანულოს დაგავორები, გაანულოს, რა ქვია, ჯადოები, მადოები, ცრურწმენები, ცრურწმენები, ცრუეგრეგერები მომაშოროს, ცრუბესები მომაშოროს, ვალდებულები არიან გაანთავისუფლონ ჩემი ენერგიები, ჩემი საზნანიები, ჩემი, რა ქვია, დნკ, ვალდებულები არიან გაანთავისუფლონ ჩემი სულის ჩისტოტები, 100% ჯანმრთელი ჯანსაღი აღდგენილი სახით. და ასევე პატომკა ვალდებულია, მიმიტევებია პატომკისათვის, ღმერთო გთხოვ ეხლა დაიფარე პატომკები დისტრუქციებისა, ნეგატივებისაგან, აბნულავი ყველა სახის დისტრუქციებს, ნეგატივებს მე ჩემ პონტში რაც შემიძლია გავაკეთო დისტანციურად, არავისი ვალდებული არა ვარ, დისტანციურად. თუ შეიძლება რომ აბნულაც რამე დისტრუქციები, ნეგატივები, რაც კი აშენიკები, დოგოვორები, მოგოვორები, აბნულაც რაღაცა შარები, ომები, თვითომები, რა ქვია, სექს-პარაზიტობები აბნულაც და თუ არ შემიძლია მე რამე კარმის გაკეთება, მე არავისი ვალდებული არა ვარ. მე პასუხს ვაგებ ჩემ საქციელებზე. და რა ქვია, პატომკასაც ვუკრძალავ ჩემზე ზედმეტად ლიხა პლოხა ვლიაც, ჩემზე ზედმეტად ხსენებასაც ვუკრძალავ კიდე პატომკებს. ზაპრეშაევ все პატომკებს, ნამინა ზლო ლიხა პლოხა ვლიაც და ნამინა პლოხა რაზგავარივაც ზაპრეშავი პატომკებსაც. იმ როდსაც ზაპრეშავი, ნამინა პლოხა რაზგავარივაც ზაპრეშავი. და პატომკა უნდა მიმიღოს ისეთი დისტანციურად, როგორიც ვარ ჩემ საქმეებში ვუკრძალავ ჩარევას, როდესაც ვუკრძალავ ჩემ საქმეებში და რაზვიციებში ჩარევას, პატომკებსაც ვუკრძალავ ჩემს რაზვიციებში და რა ქვია, ევოლუციებში ჩარევას. და ჩემ საქმეებში ჩარევას ვუკრძალავ საერთოდ ყველა სისხლით ნათესავებს. სისხლით ნათესავებმა გამოისწორეთ თქვენი თავები. ჯობია. და ჩემ საქმეში გიკრძალა ყველა სისხლით ნათესავებს ძმის თამადობით. ჩემ საქმეებში ჩარევას ვუკრძალავ ყველას. და მიხედეთ თქვენ კარმებს. და რაც ჩემთვის გინდათ, სტოკრატნა აბრატნა თქვენ. თქვენი დებილობები სტოკრატნა აბრატნა თქვენ. ვალდებულები არიან ჩემი სისხლით ნათესავები, ვალდებულები არიან ჩემი ზიმნოი როდები, მომაშორონ თავიანთი ნეგატივები, დისტრუქტივები, ნეგატივები, მომაშორონ. თავიანთი დოგავრი მოგავრი მომაშორონ. ცემები, ჩიპები, პები, პალატები მომაშორონ. ვალდებულები არიან ამინაზღაურონ, რა ქვია, დრო, ბედნიერება, ჯანმრთელობა, დამოუკიდებლობა, სვაბოდა. ვალდებულები არიან გაინთავისუფლონ თავიანთი თავი თუ უნდათ, თუ არ უნდა მომშორდნენ შემეშვა თავიანთი ბესებიანად გასრიალდნენ ჩემი ბიოველი ბიოპოლიდან შორს, ვონა ცუდა. აი ეს არის როდი და როდის მიღება. როდი არ უნდა მივიღო მე, არ მჭირდება მე როდის მიღება. მადლობა როდს დისტანციურად, როდი თუ მიმიღებს მე, დიდი მადლობა. არ უნდა შემაწუხოს, არ უნდა შემეხოს, უნდა მიიღოს ჩემი კაცმიური კანონები, რასაც ქვია ხელშეუხებლობა, ბეზოპასნოსწების, თავისუფლების კანონები, არავისი ვალდებული არა ვარ. თავიანთი ვალდებულებები არა, პერეკლატკები არა, პატკალატები არა, პადმენები არა, გარ უნდა გაპათილდნენ და გასრიალდნენ ჩემგან შორს. და არის ასე. Как сказала, так и стало. Благодарю ჩემ სულს, благодарю ჩემს высшие светлые სილებს, благодарю ჩემს საзвездიებს, благодарю ჩემს высшие светлые дворец.